მოგესალმებით ყველას. ახლა დღეს ვიშრომე ფიჭვები. რამოდენიმე ცალი, 4 ცალი ფიჭვი ჩავრგე ფერმის გარე კუთხეში გასალამაზებლად, რა თქმა უნდა შევფუთე, რომ არ დააზიანოს სანაპატარა რაიმე გამლელმა ცხოველმა. ეს არის შავი ფიჭვი, აი აგერაც ლამაზად შეფუთული მაქვს. თავლა საბურავი, საბურავზე ეს შემოხვეული და მე უკვე ზემოდანაც გადაკერილი. აი ესე მესამე აქ და მეოთხე იქით. აქ ზოგადად შესასვლელი მინდა კარები გავაკეთო მერე, ახლა ვაგონი მიდგას. და აი იქ არის მეოთხე იქით. ესენი რომ გაიზდება და ბლატოტებს ცოტა ჩამოვაცლი და ცოტა მაღალს, ცოტა ნელ-ნელა მაღალი გაიზრდება, ბურთები გაუხდება. აჰა. აიქ. აი როგორ მოგაკეთებული, ბოძებით რაღაცით ფიქრობდი, თუმცა საბურავი 16-იანის ძველი საბურავი დავდე. ეს რო გაიზდება ცოტა, მერე ცოტას დავამატებ კიდევ და ანუ ქარიც ვერაფერს უზავს. იქ კარგად არის გაკეთებული, აი როგორ გავალამაზე და გავაკოხტავებ გარეთა ფონს. მე უკვე კიდევ რაღაცებს დაურგავ, შიგნით კიდე რაღაცას დაურგავ. ნახავ ახლა გარეთ ხილი არ მინდა, ხილი შიგნით არის, გარედან თან ეს ზედა მხარეა და ფიჭვი ძალიან მაგარია სილამაზისთვის. სილამაზე მაგარია, აქვს ქარსაცავთა ფენას, მაგრამ იცებს. ეს შავი ფიჭვია, შავი ფიჭვი ძალიან მაგარია, უკვე დიდი ძალიან მაგარია. და რაც მეც რაღაცას დარგავს ადამიანი, მეთ აჰა ამაზია რა გოხტა. შეფუთულია სიმაღლე, სიმაღლეში მე მგონი მეტრიანი მაქვს ეს ბადე გაკეთებული. ახლა არ გამიზომია, მაგრამ მეტრიანი კი იქნება ედალოცული გაკეთებული სიმაღლეში. დაბლა მყარად შემოჭერილი აგერ. აი შანსი არ არის. აჰა. იბადე. დალოცვილია რა ბუნება. გავალამაზებ უკვე ეს ნელ-ნელა, რამოდენიმე წელში ძალიან ლამაზი იქნება. ფიჭვი ნელა არიზდება დაახლოებით 30 სანტიმეტრი. 20-30 40 სანტიმეტრი გაიზდება. ცოტას მივცემ ზდის ჰორმონს 1-2 წელი, რომ ცოტა დავაჩქარო. ახლა ამას ახლა 1 მეტრას ვერ გაზდი 1 წელიწადში. ახლა კვიპაროსი დაახლოებით 70 სანტიმეტრზე მიდის, მეტრაზეც მიდის, თუმცა ეს კვიპაროსი მაინც ისე არ მომწონს. აი ტუია საერთოდ, აი სიმახინჯი არის ჩემთვის, ტუიას ვერ ვიტან.
აი კვიპაროსი კიდე სანთელი რაღაცა ხო აი გაშლელი ახლა როცა ფიჭვია ნაძვია რაღაცა ხოლმე შეიძლება ერთი ორი მერე ცოტა ისეთი ნაძვი მაგრამ ეს რო გაიზდება ძალიან მაგარი გამოა იქით სული აი ეს ერთ სიგძეზე ერთი სამი ცალი კიდე და აქეთ ამ ხარეს დავკეტავ ლამაზად ძალიან ლამაზი იქნება ზოლზე გაყვე თავის დაშორებები თავისი ხაზით და იქით ერთ სამი ცალი მეყოფა იქით შვენიერი კარგი რასაც კარგს გააკეთებს ადამიანი ამაზე კარგი არაფერია აი ესე მოვიფიქრე მეთქი ახლა 4 ბოძი ჩაარჭე იმას ქენი ასე უფრო ლამაზი გამოვიდა აი ასე უფრო მშვენიერი გამომივიდა კაია მომეწონა მინდა გითხრათ აქაც აი ესია და იქაც ისია და იქ დამჩება ერთი იქით და ორი იქით ამხარეს ერთი ამ ფერმის იქით აკუთხეში და ორი იქით რომ იქ შესასვლელი მაქვს ნაკელს ვეზიდები ხოლმე და რაღაცა იქ კარებს დავაყენებ რომ მარტო ნაკელი გაიტან იქ ნაკელი ამიტომ სამი მყაფნის და იქნება იდეალური არ გიც დაგემშვიდობებით